მოგესალმებით, მეგობრებო, კიდევ ერთი ვიდეო გადავწყვიტე, რომ შემოგთავაზოთ წარმატების თემაზე და ესე იგი, ესეთ შესავლით დავიწყებ, რომ ცხოვრებაში რაღაცებს მივახციე, რომელიც შეიძლება ვინმეს აინტერესებდეს. მათ შორის, ესე იგი, ბოლოდროინდელი თვალსაჩინო შედარებით მიღწევა არის წონის მნიშვნელოვანი დაკლება. მოკლედ 50 კილოზე მეტი დავიკელი და ძალიან ხშირად მეკითხებიან ადამიანები, ძირითადად ჭარბწონიანი ადამიანები, ვინც ვიცნობენ, ზოგს დარბაზში ხვდები, ზოგს საქმიან გარემოში, ესე იგი, როგორ მოახერხე ამის გაკეთება, რომ ძალიან აინტერესებთ მოკლედ რა და სხვა რამეებზეც ყოფილა, რავი, ტრენერობაზეც მეკითხებიან, იუთუბერობაზეც მეკითხებიან, რაღაც პროფესიულ მიღწევებზე და სხვა რამეებზე და ესეთი ის დამჩემდა, ესეთი პასუხი დამჩემდა, რომ არ გინდათ თქვენ მაგის ცოდნა, არ გინდათ იცოდეთ როგორ დავიკელი, ესე იგი რა. იმიტომ რომ მოკლედ ესეთი ის არის, რომ ძნელი გზები არ აინტერესებთ, ესე იგი ადამიანებს, რა ვიცი, ფულის შოვნაზეა ლაპარაკი თუ ბიზნესის გაკეთებაზე, წონის დაკლებაზე თუ სხვა რამეზე, ძნელი გზა თუ გაქვს და ყოველდღიური შრომა თუ უნდა და ბევრი რამე თუ უნდა მოიკლო, ეს გზები თითქოს ადამიანებს არ აინტერესებთ, ხო? აი ადვილი ხრიკები უნდა, ტრეინინგებზეც ხდება, რომ აი მოლაპარაკების ტრეინინგზე მოლოდინებს რო ვკითხავთ მონაწილეებს, აი ადვილად როგორ დავარწმუნო ყველაფერში, მოკლედ და ამან დამაფიქრებინა ესე იგი, დამაფიქრა ამ თემაზე და სულ ფიქრობ, შეიძლება ითქვას ამ თემაზე მეტნაკლებად და ესეთი ფრაზა შემხვდა, რომ ყველას უნდა წარმატებაო, სანამ ფასს არ გაიგებენო. და ძალიან ჩამივარდა თავში ეს გამოთქმა, რომ ყველას ყველაფერი უნდა, ბიზნესის გაკეთება ყველას უნდა, სანამ ფასს არ გაიგებენ. ყველას უნდა, რომ კარგად გამოიყურებოდეს და კარგი ჯანმრთელობა ქონდეს, სანამ ფასს არ გაიგებენ. ყველას უნდა, რომ ცნობილი ადამიანი გახდეს, სანამ ფასს არ გაიგებენ. ხო, ანუ ფაქტიურად გვინდა იმ რაღაცის სიკეთე, ოღონდ არ გვინდა, რომ ფასი გადავიხადოთ. რომელიც უკავშირდება იმ რაღაცას, გნებავთ ცნობილ ადამიანობას, გნებავთ ბიზნესის გაკეთებას, გნებავთ წონის დაკლებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და ეს ვიდეო ზუსტად ამ თემაზეა, ეს არის წარმატების ფასზე. და ესე დავარქვი ამ ვიდეოს 13 რამე წარმატების შესახებ, რომელსაც არავინ გეტყვის. და ძირითადად ეხება წარმატების ფასს, ხო? ანუ იმ ფასს, რომელიც უნდა გადაიხადო, იმას, რაც უნდა მოიკლო იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიო და ხშირ შემთხვევაში წარმატებული ადამიანები, როდესაც წარმატებაზე საუბრობენ, აი ამ ფასზე არ საუბრობენ. ამ 13 რამეზე, რაზეც ამ ვიდეოში ვილაპარაკებთ. და ესე იგი, ბოლომდე გამოგვყევით, ესე იგი 13 ბევრია, ცოტა გრძელი ვიდეო იქნება, მაგრამ ბოლომდე გამოგვყევით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რაღაცებია და საკმაოდ პრაქტიკულ რჩევებზე გადავალთ, რომელიც შეიძლება დაგეხმაროთ თქვენს წარმატების მიღწევაში, ან იმაში, რომ ეს ფასის გადახდა მტკივნეული არ იყოს. და აბა შევუდგეთ, ესე იგი 13-ის ჩამოთვლას. პირველი რამე, რასაც არ გაგიზიარებენ ხოლმე წარმატებული ადამიანები, ან შეიძლება გვიზიარებენ და ჩვენ არ გვესმის, არის ის, რომ ყველა მაძიებელს წარმატების მოგიწევთ მარტოობის ხანგრძლივი პერიოდების ატანა. ანუ მარტოობის ხანგრძლივი პერიოდების ატანა და ეს მარტოობა რაღაცნაირად ჟღერს, იმიტომ რომ ჩვენ სოციალური არსებები ვართ და მარტოობა არანაირ კონტექსტში არ გვხიბლავს. ახლა შეიძლება ინტროვერტი იყო და მარტოობაშიც კარგად გრძნობდა თავს, მაგრამ მაინც სიტყვა მარტოობას რაღაცნაირი ნეგატიური კონოტაცია აქვს და რატო უნდა იყოს წარმატებასთან კავშირში, ხო? და აქ გვახსენდება, ესე იგი, გმირის მოგზაურობა და მაგაზე ვიდეოც გვაქვს გმირის მოგზაურობაზე და ნახეთ თუ არ გინახავთ, ძალიან მაგარი მოდელია და გმირის მოგზაურობაში არის ესეთი საკითხი, რომ იმისთვის, რომ შეიცვალო, ესე იგი, ანუ წარმატებას ვერ მიაღწევს დღევანდელი შენ. ესე იგი, წარმატებას მიაღწევს ხვალინდელი შეცვლილი ადამიანი. დღეს შენ ახარ, ხვალ სხვა ადამიანია და სხვა დონის წარმატება აქვს, ხო? ესე იგი, ეს არის
ერთ-ერთი რასაც ჩვენ არ ვიაზრებთ, რომ შენ სხვა ადამიანი იქნები, მაშინ როდესაც რა ვიცი, ბევრი ფული გექნება, ან ძალიან ცნობილი იქნები, ან წონა გექნება გაცილებით ნაკლები, ან ჯანმრთელობა გაცილებით უკეთესი, ხო? და თუ შენ უნდა შეიცვალო, გამოდის, რომ შენ ტომს, შენ ხალხს უნდა მოწყდე, ვისნაირიც ხარ დღეს. და რაღაცნაირ წახვიდე რაღაც მოგზაურობაში, აქ არის ზუსტად ეს hero's journey და დაბრუნდე სხვანაირი, გადასხვაფერებული და აი აქ შემოდის ერთ-ერთი რისკი, რომ სანამ შენ ძველ ხალხს გაეყრები და სანამ ახალ ხალხს შეეყრები, ხო ეს ახალი ხალხი შეიძლება ისევ ძველი ხალხიც იყოს იქ, ვინც მიგიღებს განახლებულს, ხო? ძალიან ესე დრამატულად არ გამოგვივიდეს, მაგრამ რაღაც პერიოდი მოგზაურობაში ხარ მარტო. რატო იცი, ძველ ხალხს შენი აღარ ესმის, რაღაცნაირად ცვლილების სურვილით შენ ისინი უარყავი. და ახალ ხალხთან ჯერ არა ხარ, ხო? ის თუ გახსოვთ ღამურამო იუკადრისა თაგობაო და ჩიტი ვერ გახდა და სადღაც შუაში გაიჭედაო. აი ეს ღამურობის პერიოდები უკავშირდება წარმატებისკენ რტოლვას. მაგალითად, ყველა თქვენი მეგობარი სამსახურში მუშაობს და შენ უცებ წამოხვედი სამსახურიდან და რაღაცა ბიზნეს ამბიციები გაქვს, ისინი რაღაცნაირად დაიწუნე თითქოს იმათი ცხოვრების სტილი დაწუნებული გაქვს. ან იყავით მსუქნები, ესე იგი ბევრი მეგობარი და ჩემი მეგობარი და დავიწყე გახტომა და რაღაცნაირად დავიწუნე იმათი ლაიფსტაილი, ხო? ან ვიყავით ჩვეულებრივი ტრენერები და კლასრუმ ტრეინინგებს ვატარებდით და წავედი YouTube-ისკენ და რაღაცნაირად YouTuber-ი ჯერ არა ვარ და ტრენერი უკვე არა ვარ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს მარტოობის პერიოდების ატანა მოგიწევთ და ამისთვის მზად უნდა იყოთ და აქვე რჩევა მაქვს ამ 13 სანამ ჩამოვთვლით, რომ თითოეულზე დაფიქრდით, რომ თქვენ რასაც მიაღწიეთ ცხოვრებაში, რა გარღვევებიც გქონდათ, სწავლით იქნებოდა შრომით თუ ახალი საქმიანობის დაწყებით, გაიხსენეთ თუ შეიძლება აი ეს სიმპტომები, ეს ფასი გადახდილი გაქვთ თუ არა და გახსენდებათ თუ არა მარტოობის ხანგრძლივი პერიოდები. მე მახსენდება ჩემ ცხოვრებაში მომიწია მარტოობის ხანგრძლივი პერიოდები. სათანა მარტოობა ესე არ გაიგოთ, ოჯახიც ყავდა, მეგობრებიც და ასე შემდეგ, მაგრამ იმ რაღაც წამოწყებაში ვიყავი მარტო და თითქოს იზოლირებული სხვებისგან, ხო? ეს არის პირველი, რასაც არ გეუბნებიან წარმატების შესახებ. მეორე არის, რომ თქვენი ღელვა, თქვენი ამბიციის პროპორციულად გაიზრდება. ანუ თითქოს აი ხანდახან არის, რომ საჯარო გამოსვლისას ეხლაც მქონდა რამდენიმე დღის წინ, რომ რა მაგარი ხარ, სანდრო, მიტყრեց, ესე იგი, როგორ გამოდიხარ ამდენ ხალხთან, მე ძალიან ნერვიულობ, როცა ხალხის წინაშე გამოდივარ, მეუბნება ვიღაცა. და მე ვეუბნები, რომ მეც ძალიან ნერვიულობ, ესე იგი, და ჩემი ღელვა, როცა დიდ აუდიტორიასთან გამოდივარ, არის საკმაოდ მაღალი და ეხლაც როცა კამერის წინ ვზივარ და ამ YouTube ვიდეოს ვიწერ, დიდი ღელვა მაქვს და ეს ღელვა იზრდება ჩვენი YouTube არხის პოპულარობასთან ერთად. ხო, შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, შეიძლება თქვა, რომ საერთოდ პირიქით ნაკლებად იღელვებს რამდენი ვიდეო გაუკეთებია. რა თქმა უნდა, რაღაც შეჩვევა არის, ღელვის მართვა ვისწავლე როგორ ვიყო პროდუქტიული, მაგრამ როდესაც ვიცი, რომ ბევრი ადამიანი უყურებს ვიდეოებს, ცხადია პასუხისმგებლობის გზნობა იზრდება, ღელვაც იზრდება მასთან ერთად. ამიტომ თქვენ თუ ღელვა გეზრდებათ, არ მოგეჩვენოთ, რომ ესე იგი რაღაცას არასწორად აკეთებთ. ღელვა აუცილებლად გაიზრდება და მიუხედავად იმისა, ვიდეოს აკეთებ თუ ბიზნეს თუ გაყიდვებში ხარ თუ რაში ხარ, იმაზე სცენაზე მღერი ხარ თუ სცენის მიღმა წერ წიგნს, შენი ღელვა გაიზრდება, ამბიცია გაიზრდება, მიზნები გაიზრდება, ღელვა გაიზრდება. ღელვა არის თანამდევი აი ამ წარმატების ძიების პროცესში, ხო? მესამე ამბავი წარმატებასთან დაკავშირებით არის, რომ იმისთვის, რომ გაიბრწყინო ნათელში, ანუ სინათლეში, უნდა შეეგუო მოწყენილობას და ერთფეროვნებას სიბნელეში. იმისთვის, რომ გაიბრწყინო სინათლეში, ნათელში, უნდა შეეგუო მოწყენილობას და ერთფეროვნებას სიბნელეში და აქ ეხა ნაწილობრივ პირველ საკითხს
უკავშირდება რომ უნდა შეეგუო მარტოობასო, ხო? ამ შემთხვევაში უფრო აქცენტი არის იმაზე, რომ ის ადამიანები, ესე იგი, ვინც ჩვენ ნანახი გვყავს, მაგალითად ფეხბურთელი, რომელსაც ვნახულობთ სტადიონის აი ამ გაანათებულ მოედანზე და გაბრწყინებულს, არა მარტო ვიზუალურად, არამედ შედეგობრივად, ჩვენ ვერ ვხედავთ იმ მოწყენილობას, რომელიც უკავშირდება მის ყოველდღიურ ვარჯიშს, მის ყოველდღიურ დიეტას, მის ყოველდღიურ რეჟიმს, ასე ვთქვათ, რომელიც არ შეუძლია რომ დაარღვევს. რაც უფრო ვარსკვლავია, რაც უფრო მაგრაბრწყინავს წარმატება, მით უფრო მეტი ყოველდღიური და ერთფეროვანი შრომა არის ჩადებული იმ წარმატებაში და ჩვენ აი ეს არ უნდათ ადამიანებს, ესე იგი ადამიანებს მაგალითად რომელიც მე მეკითხება როგორ გავხდი, ან ადამიანებს რომელიც მეკითხება როგორ დავიწყო ჩემი YouTube არხი ან ტრენერი და სპიკერი როგორ გავხდე და ასე შემდეგ მე რაც გამიკეთებია, ხო? ან მენეჯერი მაღალ პოზიციებზე როგორ მოვხდე მენეჯერულზე. როგორც კი მოისმენს იმას, რომ მილიონი შეცდომაა, მილიონი გულდაწყვეტაა, მილიონი ვარჯიშია ყოველ დღე, მოკლედ 6 საათზე უნდა ადგე, 6-დან 7-მდე რაღაცა გააკეთო, 7-დან 8-მდე რაღაცა და აი სახე ჩამოსტირით ხოლმე და ამბობენ, რომ აუ ეგ ვიცი და ეგ არ მინდა მე, ეგ ძნელი გზა არის და ეგ არ მაინტერესებს და ჩვენ ვამბობთ, რომ მით უფრო, ესე იგი, ზუსტად იმის პროპორციულია გაბრწყინება სინათლეში, როცა ხალხი ხედავს, რაც უფრო მაგრა დაამუღამე უინტერესო და ერთფეროვანი რამეები სიბნელეში, ანუ როცა პროჟექტორები არ განათებს და აი რუტინა და micro habits და ისე ბევრი წიგნი დაიწერა ამ მიმართულებით, რომელიც ამბობს, რომ და ის ცნობილი გამოსვლა რო არის ამერიკელი გენერლის, რომ ლოგინს როგორ ასწორებ დილით, იმაზე არის დამოკიდებული შენი მიღწევები სამსახურში. აი ნახეთ რას გვეუბნება ლოგინს როგორ ასწორებ დილით, იმაზე არის დამოკიდებული შენი მიღწევები სამსახურში და ესე იგი განსაკუთრებით ახალგაზრდა მსმენელმა შეიძლება თქვას რომ არ მინდა კაცო ლოგინის გასწორების გარეშე მასწავლეთ თქვენ როგორ უნდა და ერთფეროვნების და რუტინის გარეშე მე ვერ გასწავლით, იმიტომ რომ არ ვიცი, არ მინახავს ეგეთი არაფერი. ის რომ ადამიანმა ლატარეა მოიგო, მინახავს, მაგრამ რომ შეინარჩუნა ის თანხა არ მინახავს. ხო? თუ გინდა რომ სტაბილური იყოს შენი წარმატება, მოგიწევს დისციპლინის და ერთფეროვნების შეყვარება, ასე ვთქვათ რა და შეჩვევა, ხო? ეს არის მესამე ამბავი. მეოთხე ამბავი არის ესეთი, რასაც ხშირად არ ამბობენ, რომ აღმასვლა, ანუ მწვერვალისკენ მიმავალი გზა უფრო მომხიბვლელია და საინტერესო ვიდრე ხედი მწვერვალიდან. ჩვენ გვეჩვენება, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომ აი ეგრო ხარ, მაგას რომ მიაღწევ და ოსკარი რო გიჭირავს ხელში და სცენაზე რო დგახარ, იქიდან რა მაგარი ხედი იშლება და მაგაზე ვოცნებობთ. მაგრამ ეგ არ არის მთავარი ხიბლი წარმატების ხიბლი, როგორც ძალიან ბევრ წიგნში არის აღწერილი და ძალიან ბევრ ბიოგრაფიაში არის სვლა, თვითონ სვლა წარმატებისკენ არის მომხიბვლელი ნაწილი და ხანდახან როცა მწვერვალიდან იყურები რაღაცა მწვერვალიდან, ჯერ ერთი შემდეგ მწვერვალებს ხედა უფრო მაღალს და ამიტომ აი ის რომ მეტი არაფერი არ მინდა, ოღონდ ეგ სტატუსი მიმაღებინა, ეგრე აღარ ჩანს, ხო? აი სტუდენტი აბიტურიენტი შეიძლება ამბობდეს, რომ ოღონდ MIT მიმიღოს და მეტი არაფერი არ მინდა. რა დღესაც ხელში გიჭირავს MIT-ის მიღების წერილი, ეგრევე ხვდები, რომ ეხლა MIT-ში სწავლა გინდა, უკვე მიღება აღარ გინდა, ეგ უკვე გუშინდელი დღეა და ახალი მწვერვალები გამოჩნდა. ამიტომ ხედი მწვერვალიდან, ანუ როდესაც რაღაცას მიაღწიე და როცა უკვე გამხდარი ხარ, ან კარგი ჯანმრთელობა გაქვს, ეგ კი არ არის ყველაზე მომხიბვლელი წარმატებაში, არამედ თვითონ მსვლელობა და აი flows მოდელიც, რომლის გამოც Flowmaster ჩვენ კომპანიას Flowmaster-ი ქვია, flows მოდელიც ამას ამბობს, რომ flow, ანუ აღტაცებული შრომის მდგომარეობა მიიღწევა, როდესაც შენ მიდიხარ და უკვე გამოგდის რაღაცა რა, ანუ სვლა მწვერვალისკენ არის თვითონ მთავარი ჯილდო ვიდრე ხედი მწვერვალიდან, ხო? მეხუთე რაღაცა არის, რომ ქირის წარმატებას აქვს ქირა და ეს ქირა მოგიწევთ ყოველდღე რომ გადაიხადოთ. რა არის ახლა ეს წარმატების ქირა? ეს წარმატების ქირა არის
დისციპლინა. ისეთ დღეებში მოგიწევთ ვიდეოების ჩაწერა, თუ ვიდეოების ჩაწერაზე ვილაპარაკებთ, როცა სულაც არ ახართ ხასიათზე ვიდეოების ჩაწერის. ისეთ დღეებშიც მოგიწევთ ადგომა და წასვლა ლექციის ჩასატარებლად, როცა სულაც არ ახართ ხასიათზე ლექციის ჩატარების. ისეთ დამკვეთებთანაც მოგიწევთ ურთიერთობა თუ ენტერპრენიორი ხართ, რომელთანაც სულაც არ აგაქვთ ხალისი, რომ იურთიერთოთ. ისეთ შეცდომებზე მოგიწევთ, რომ პასუხი აგოთ, რომელზეც სულაც არ გინდათ, რომ პასუხი აგოთ, ხო? და ეს ქირა შურთან მოგიწევთ შეხვედრა პირისპირ და ბევრ უსიამოვნო რაღაცასთან და ეს არის სწორედ ის ქირა, რომელიც ყოველ დღე უნდა გადაიღოთ. თვეში ერთხელ კი არ არის ქირა, დღეში ერთხელ არის და ყველა დღეს წარმატებული ადამიანის ყველა დღეს აქვს ეს ქირა დისციპლინის, ხალხთან ურთიერთობის, სპოტლაიტში, ანუ პროჟექტორის განათებაში ყოფნის და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ამ ქირის გადახდა მოგიწევთ ყოველ დღე და ამას უნდა შეეგუოთ. ეს არის წარმატების ქირა, საფასური. ერთჯერადი გადასახდელი კი არ არის, ყოველდღიურ ქირად არის გაფორმებული. მეექვსე ამბავი ჩვენ 13-დან, რასაც არ საუბრობენ ხოლმე წარმატების კონტექსტში, არის რომ ადაპტაციის უნარი და თქვენი მისადაგება ახალ რეალობაზე ყოველთვის მოერევა დაგეგმვას. ანუ ხანდახან ჩვენ თავში გვაქვს, რომ კარგად უნდა დავგეგმო და გეგმას უნდა მივყვე. ეგრე არ მუშაობს ცხოვრება, ცხოვრება მუშაობს ისე რომ ადაპტირებადი ხალხი ერევა, ასე ვთქვათ, აი ამ მიზანდასახულ ხალხს და ამიტომ თქვენი ადაპტაციის უნარი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ესე იგი ყოველ დღე შენ მზად უნდა იყო რომ გარემო რაღაცა სიურპრიზებს შემოგთავაზებს, რაღაცას შეგიცვლის და შენ და მოახერხო ადაპტაცია, ასე ვთქვათ, ამ პროცესში. ეხლა მადლობა გადავუხადოთ ამ ვიდეოს სპონსორებს. სანამ თემას დავუბრუნდებით, ერთი სათხოვარი უნდა გაგიზიაროთ. ფლომასტერის YouTube არხის და ამ ვიდეოს სპონსორები არიან ჩვენი პრაქტიკული ტრეინინგების დამკვეთები და მონაწილეები. მენეჯმენტის, პროექტების, ბიზნეს კომუნიკაციის, ხელოვნური ინტელექტის, საოფისე უნარების მიმართულებით. მინდა გთხოვო, შეხვიდე ვიდეოს აღწერაში და შეგვივსო ფორმა, სადაც გაგვიზიარებ რა თემებზე გაინტერესებს და გჭირდება ტრეინინგები შენ და შენს ორგანიზაციას. ჩვენი ტრეინინგების ყველა დეტალი ასევე არის ჩვენ საიტზე flowmaster.g. დარეგისტრირდი და შემოუერთდი უახლოეს ჯგუფებს. ვაგრძელოთ ჩვენი ჩამონათვალი 13 რამის წარმატების შესახებ, რასაც არავინ გეტყვის და მეშვიდე არის imposter syndrome. Imposter არის, ესე იგი, თვითმარქვიას სინდრომი, შეიძლება ასე ვთქვათ. ესე იგი, თვითმარქვიას სინდრომი არის, როდესაც რაღაცა წარმატებას აღწევ და შეგრძნება გაქვს, რომ არ დაიმსახურე ეს წარმატება. წესიერ, კეთილსინდისიერ ადამიანებს აქვთ აი ეს თვითმარქვიას სინდრომი და ესე იგი, როდესაც წიგნს დაწერ მაგალითად, ამბობ რომ კაცო მეც წიგნი დავწერე და ილია ჭავჭავაძემაც და სირცხვილი გაქვს რაღაცნაირი, რომ მე თვითმარქვია მწერალი ვარ და ილია ჭავჭავაძე არის ნამდვილი მწერალი. ან რაღაცა ლექტორი ხარ და გახსენდება შენი ლექტორი პროფესორი რაღაცა ლეგენდარული და ამბობ რომ აბა მე რანაირი ლექტორი ვარ, ხო? და წესიერ ხალხს და თავმდაბალ ხალხს ეს თვითმარქვიას სინდრომი აქვთ და ეჩვენებათ რომ დაუმსახურებელია ეს მიღწევა და ასევე ეჭვიეპარება თავის შესაძლებლობებში და რაც უნდა გითხრათ, მეშვიდე ამბავი არის, რომ ეს არასდროს დამთავრდება. რა გინდა დამსახურებული ადამიანი გახდეთ, თუ თქვენ შეინარჩუნებთ კეთილსინდისიერებას და თუ შეინარჩუნებთ თავმდაბლობას, მაშინ ეს თვითმარქვიას სინდრომი და ეჭვები თქვენ შესაძლებლობებში სულ გაგყვება და რაც უფრო დიდ მთებს შეეჭიდებით, მით უფრო დიდი იქნება, ასე ვთქვათ, ეს თქვენი თვითმარქვიას სინდრომი და ეჭვი თქვენ შესაძლებლობებში. ამიტომ ეს რომ დამთავრდება სადღაც, მოკლედ არ დამთავრდება. მერვე ამბავი არის რომ წარმატებას იმაზე მეტი დრო დასჭირდება, ვიდრე თქვენ მოელოდით.
და ყოველთვის ესეა და ჩემ ცხოვრებაში სულ ესეა, რომ რაღაცას რო ვამბობთ, რომ 2 თვეში დავდებ ბეჭებზე, ან 6 თვეში მოვახერხებ, ან 2 წელიწადში დაიქოქება, მოკლედ არ გამოვა ეგრე და იმაზე მეტი დრო დასჭირდება, ვიდრე თქვენ მოელით და შეიძლება ეხლა გადაღლილი ხართ წარმატების გზაზე და რაღაცა დაწყვეტილი ცოტა, იმიტომ რომ ზუსტად ეხლა გაქვთ ეგ დრო, რომ გაიწელა ეს პროცესი რაღაცნაირად, ეგ არის ჩვეულებრივი ამბავი. ყველა წარმატებული ადამიანი გეტყვით, რომ ყველაფერი გაიწელა. რა თქმა უნდა, მე შეიძლება სცენაზე გამოვიდე და რაღაცა ოპტიმისტური ვერსია მოვყვე, რედაქტირებული, დამონტაჟებული, რომ ერთ დღეს გავიღვიძე, ეს იდეა მომივიდა, მეორე დღეს განვახორციელე და ასე შემდეგ. ესე არ არის. ეს არის რედაქტირებული რეალობა და ყოველთვის მეტი დრო სჭირდება წარმატებას ვიდრე თქვენ მოელოდით. ეს არის მერვე ამბავი. მეცხრე ამბავი არის, რომ კარგიც და ცუდიც იზრდება წარმატებასთან ერთად. ანუ ყველაფერი კარგი, რაც უკავშირდება თქვენ საქმიანობას, გექნებათ მეტი და ცუდიც გექნებათ მეტი. მაგალითად, ონლაინ საქმიანობას, YouTube ვიდეოების კეთებას სიკეთე ისე აქვს, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი მხვდება და მადლობას მიხდის და მეუბნება, რომ გამოადგა ჩემი ის და სულ უფრო მეტი კრიტიკული კომენტარია, ასე ვთქვათ. ანუ ის, რომ კრიტიკა დასრულდება და სიკეთე გაიზრდება, ესე არასდროს არ იქნება. რაც უფრო ახალ რაღაცებს მოვსინჯავ, ახალ თემებში გადავალ, მით უფრო მეტი კრიტიკული კომენტარი იქნება და მე ამას შეგუებული უნდა ვიყოს. სიკეთეც გაიზრდება და ის სირთულეებიც გაიზრდება, რაც ამას უკავშირდება, ხო? მეათე ამბავი არის ესეთი, რომ ფული აგვარებს მხოლოდ ფულით მოგვარებად პრობლემებს. ესე იგი, ხანდახან ჩვენ გვეჩვენება, რომ აი ფულს თუ ვიშოვი, ანუ თქვენ წარმატების ვერსიაში, თუ ფული მონაწილეობს, შემოსავალი მოგება და ასე შემდეგ, აი მაგ ფულს ავიღებ და იმ ყველა სიცუდეს და იმ ყველა პრობლემას მოვაგვარებ, ხო? ყველა პრობლემას ფულით ვერ მოვაგვარებთ, ფულით გვარდება მარტო ფულით მოგვარებადი პრობლემები. ჯანმრთელობა არ იყიდება ფულით, სულიერი სიმშვიდე არ იყიდება, სიყვარული არ იყიდება, ურთიერთობები არ იყიდება, ბევრი რამე არ იყიდება, ასე ვთქვათ და რაც იყიდება, ის სხვანაირ სახეობებია, ასე ვთქვათ, ამ პროდუქტების, ხო? ამიტომ ძალიან ზედმეტ მოლოდინს ფულს ნუ დააკისრებთ. ფული კარგი რამეა ჭკვიანი ადამიანის ხელში, შეიძლება სასიკეთოდ გამოიყენოთ და თქვენც კარგად გამოიყენოთ და შეგარგოთ თქვენ დამსახურებული ფული, მაგრამ ფულით გვარდება მხოლოდ ფულით მოგვარებადი პრობლემები და ესენი არის მხოლოდ მცირე ნაწილი ჩვენი პრობლემების, ხო? მე-11 ამბავი არის, რომ მერე არ არსებობს. მაგას მერე გავაკეთებ. თქვენ თუ გინდა რომ წარმატებული იყოთ, ეს მერე უნდა დაივიწყოთ. მაგას მერე გავაკეთებ, მერე მივხედავ, მერე დავალაგებ, მერე ვისწავლი და ასე შემდეგ. მერე არ არსებობს. თუ მოვიდა პრობლემა, თუ დადგა თქვენ წინაშე, უნდა დაიწყოთ ამ წუთას მოგვარება. და ეხლა დღეს ამ ვიდეოს ყურების დროს გადაწყდება თქვენ გახტომა გინდათ თუ არა. იმიტომ რომ ეხლა რასაც სუსტნაობთ, ესე იგი უნდა შეწყვიტოთ იმის სუსტნაობა თუ არა ჯანსაღია. ასე ვთქვათ, მერე თუ შეწყვიტავ და ორშაბათიდან დაიწყებ დიეტას და შემდეგი კვირიდან ინგლისურის მეცადინეობას და მომავალი თვიდან, ესე იგი რაღაცას, ეს არ არის წარმატებული ხალხის გზა. მერე არ არსებობს. მე-12 არის რომ ბოლომდე გარკვეული საქმეში ვერასოდეს იქნები და ვინც ლაპარაკობს და შენ მოგეჩვენება რომ აი გამოცდილი მწერალი მაგალითად ან გამოცდილი ტრენერი ან გამოცდილი სპორტსმენი ლაპარაკობს სპორტზე და შენ ამბობ რომ აუ ეგრე რო ვერ ყვეოდე ესე იგი მე მაგ საქმეში რა კარგი იქნება და ჯერ ვერ გავერკვე ბოლომდე ვერასოდეს გაერკვევი ბიზნესს აქვს განუსაზღვრელობა სანამ იმ წერტილში მიხვალ გარემო უკვე იცვლება შენ რო გაერკვევი ახალი რეალობა დადგება და ასე შემდეგ ანუ ეს შეგრძნება რომ ბოლომდე გარკვეული ხარ რაღაცაში ანუ საქმეში ერკვევი ბოლომდე არასდროს არ დადგება და მე-13 და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და შემაჯამებელი ამბავი არის რომ წარმატებას ვერასოდეს იგრძნობ შენი საკუთარი განმარტება თუ არ შექმენი ამ წარმატების ანუ წარმატება არ არის იმის წარმატება და ამის წარმატება წარმატება არის შენი უნიკალური ვერსია რომელიც იზომება შენი უნიკალური საზომებით და შენ თუ არ დაინახე ეს წარმატება და დეტალები თუ არ მიანიჭე მაშინ არასდროს არ მოვა ეს წარმატება
იმიტომ რომ იმ მწვერვალის მერე შემდეგი მწვერვალი იქნება იმის მერე შემდეგი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სანამ ამ მთელ პროცესს დაიწყებთ, ან იმ პროცესში რაშიც ეხლა ხართ, რომ წარმატების თქვენი საკუთარი განმარტება გქონდეთ კარგად გაკეთებული. ეხლა ბოლოს პრაქტიკულად რა შეიძლება გავაკეთოთ, ესე იგი. კარგად დააკვირდით ამ 13 წინასწარმეტყველებას, მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი, თუ მოგწონთ ეს ვიდეო, მოიწონეთ, ლაიქი დაუსვით, არხიც გამოიწერეთ, ჩვენს და YouTube-იც ამით ვხვდებით, როგორი ვიდეოები შემოგთავაზოთ მომავალში, ხო? ყოველ კვირა ვათავსეთ ახალ ვიდეოებს, ამიტომ არხის გამოწერა სასარგებლო რამეა. ესე იგი, კარგად დააკვირდით ამ 13 წინასწარმეტყველებას. როგორც თქვით, დასაწყისში შეადარეთ თქვენ აქამდე მიღწეულ წარმატებას, რამდენად ეთანადება თქვენ გამოცდილებას, ხო? გამოაკარით კედელზე და შეაჩვიეთ თვალი, ესე იგი, ამ ჩამონათვალს, ხო? და როცა мотивაციას დაკარგავთ და ხელები ჩამოგეშვებათ, ან ქართულად ყურებს ჩამოყრივა, ესეთ გამოთქმა, ისევ გადაავლეთ, ძალიან სასარგებლო ჩამონათვალია და გაუზიარეთ სხვებს, იმიტომ რომ სხვებიც მაგ დღეში არიან და სხვებსაც ჭირდებათ მხარდაჭერა ამ პროცესში. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, მადლობა ყურადღებისთვის და მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.